Manilo Arenaze Sakartvelos Driftis Championatis 2022 წლის სეზონი გაიხსნა. Მონაწილეებისთვის ეს ჩემპიონატი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან მას საქველმოქმედო ხასიათი აქვს და მიმართულია უკრაინის დასახმარებლად. Fikrobdi çagutarebina tu ar çagutarebina imponze rats xdeba msoplioshi magram sabolo jamchi gadatskvetot ro khom miutset aktsiis forma da pinikit davekhmarot ukrainas imdenit ramdenitats shezlebeli ikreba da es am formit moakherkhet garkvuli tankis shegrueba romelis atkonda gadaerts'eba ukrainas zakhmarebis formshi Ახლა დაშენებულ ლილო არენაზე მონაწილეებს განსხვავებული სირთულის გზა დახვდათ. შესაბამისად მათ პირველობისთვის განსაკუთრებული ძალისხმევა დასჭირდებათ. აქ ძალები თანაბარია, პროგნოზის გაკეთება კი თითქმის შეუძლებელი. Ეს არის ევროპის და მსოფლიოს ყველაზე ერთ-ერთი რთული ტრასა, რაც შეიძლება იარო, ანუ მსოფლიო ჩემპიონატი, ევროპის ჩემპიონატი როგორ სტარდება, ეგეთი დონის სირთულის ტრასა. გუშინ ნახე საკვალიფიკაციო შედეგები და მე მგონი ძალიან არა პროგნოზირებადია, ხო? იმდენად აი როგორც ვთქვი, რთული ტრასა, ეს ჩვენი ლიდერი მრბოლელები მაქსიმალური აგრესიით როცა მოდიან, ხო რთულია ამ ტრამპლინზე სხვადასხვაგან სტაბილურობა შეინარჩუნო. ამიტომ რისკავენ მაქსიმუმს, მაგრამ საბოლოო ჯამში შეძლებენ ამ სტაბილურობას. Tulesi trasa, sopulus bize hokmed mavisme çempion mako şey yapasa, ro am trasa ze gazırdili adam yani bize magari verikler mi sopulus şu era. Sarmat evas ki soru. Adlı. Driftis çempionatze მონაწილეების რეკორდული რაოდენობა დაფიქსირდა. მონაწილეობას პროფესიონალი და მოყვარული დრიფტერები იღებენ. მათი მთავარი მიზანი ურთულესი დაბრკოლებების გადალახვა და ჩემპიონის ტიტულის მოპოვება. Პირველ რიგში ულოცავ ყველა ავტომოყვარულს, რომ ეს ტრასა გაიხსნა, ანუ ძალიან მაგარი საქმე გაკეთდა და დაამიხარია, რომ აი ახალი სახლი გაგვიჩნდა. ეს ერთი სახლი ქონდა, ახლა ორი სახლი გვაქვს. რაც შეეხება თვითონ ტრასას, ანუ ძალიან რთული ტრასა არის, ტექნიკური, ანუ ეს გადახტომაც მანქანას ბალას აკარგვინებს, ანუ ძალიან ბევრი მანქანა დაიმტრა. ძალიან დაძაბული რბოლაა, ხო? კი, ძალიან დაძაბულია, ძალიან ბევრი მანქანა დაიმტრა და დიდი ხანია მთელი დღე ველოდები, ჯერ არ გამივიდია და და ეხა რო უყურებ, ამდენი მანქანა იმტრება, ესეთი რთული გზა არის, აი რა არ გეშინია? არა. ერთი სულ მაგ გავიდე. Gza aris ძალიან რთული, არის უცნაური, არის დაღმართი, ტრამპლინი აღმართი და ასე და ყველაფერი ხდება ძალიან პატარა მონაკვეთში. ისე ამდენი ხანია ამ დრიფტის ჩემპიონატზე ესწრები და ეხა ჩემი მანქანით მოვედი მე, ხო არ დავდგეთ? შეიძლება. რა იყო რა კიდე? სადაც ვარ. ახლა მონაწილეების დავალება წყვილში რბოლა. ცდილობენ გაიმეორონ ის მანევრი, რასაც წინამორბედები ასრულებენ. სპორტული ავტომობილების დამტვრევა და მოულოდნელად მსყოფიდან გამოსვლა მათ გეგმაში არ შედის, თუმცა დრიფტში ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. Birbirimize trampolinize kadar çok müzros müyüktür o kusaburabı arm konda, magram spak zarm konda. Ama peri anara peri, yani saburabız garajı kadar çok trampolinize tabii bulundu. Saburabız garajı da o finişe az urtules ya, bütün bu tam urtules trasası. Magram nu spak zarı bu, dolet. Size biz mi kadar ar arız, daşıyor bayım istiyor. Saburabı şet sualı. შესაბამისად მე ორერ ბოლაზე ვიღარ გავედი და შესაბამისად თქვა უნდა ეს მარცხი განვიცადე. სამწუხაროდ ჩემთანაც უნდათ იგივე დაემართა. საბურავი გადაძვრა და მთელი გუნდი გამოვეტიჟეთ აი ამ ერთი თითქოს და პატარა ნიუანსი გამო. შედეგმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. დრიფტის სერიების პირველი ეტაპის ჩემპიონობა ვახო ხურციძემ მოიპოვა. მეორე და მესამე ადგილები კი გიორგი გრიგალაშვილმა და გუგა კირვალიძემ გადაინაწილეს. ჩვენ კი კიდევ ერთხელ დავწმუნდით, რომ დრიფტი ერთ-ერთი ყველაზე არაპროგნოზირებადი სპორტია.